ცოტა ჩამოვედით უკვე რესტორანში ვარ და ეს ნიშნავს რას თაკო? ხვალ ქორწილია. მოგვიუდა კიდევ ერთი ბედნიერი წყვილი, რომელსაც აქვს ქორწილი სულ რამოდენიმე დღეში, უნდა იცეკონ ქართული დავლური და აჭარული. რამოდენიმე დღეში გვაქვს ქორწილი, ერთ-ერთი გვყავს ზალი ჯარისკაცი. არგიულია ხო? არასოდეს. როგორი ემოციებია და როგორი შეგრძნება ეს ყველაფერი? ემოციები თავიდან ცოტა სტრესი არის, აი მოღამში რო შედიხარ, მე მაგარ ემოციებში შევდი. მე მაგარ გისწორდება ხო? მე მაგარ. ჩვენ გვაინტერესებს ჩვენი დადებითი შეფასება 1-2 სიტყვით გითხრა. რავი, ყველაფერი კარგი, პოზიტიური, ყველაფერი არის თბილი, თქვენი დახვედრა. სულ სხვა გარემო დამხვდა მე მაგალითად თქვენთან რა, აი ეს თბილი, პოზიტიურები, მხიარულები რა. მე ძალიან მომეწონა თქვენი დამოკიდებულება. მე თავიდანვე ძალიან გამიხარდა რომ გავიგე რომ ცეკვაზე უნდა გოწყო სიარული, იმიტომ რომ ის და ძალიან დიდი ხანია მინდა და სიარული. რამე მინუსი. ჩვენი მინუსი არის არა, რომ ვასწრებდით ხოლმე მოსვლას დარბაზში. ეგ უსიბრალე გითხრათ, აი ამის ბრალი, აქ გამოჩნდება, ამის ბრალია ეგ ყველაფერი. ღვთისწყალობა და ჯანმრთელობა ჩვენ წყვილს და მოდი ვნახოთ რა ისწავლეთ და რა იცეკვეს ქორწილში. სექტემბერია უკვე და სკოლაში მიყვავს. სასკოლეთ ვიყი. საწოლთანელო. მული მიეხმარე მულო. მაღალია ვერ ვწვდი. რა თქმა უნდა, ყოველთვის როგორც ხდება ხოლმე, აკრია ხალხი, არ მოსულა მეჯვარე და კიდე ორი მეჯვარე? მალე ეხლა თორე დაგვღამდა. მოვიდნენ, მობრძანდნენ, ამდენი ლოდინის მერე ერთი მეჯვარე, მეორე მეჯვარე. ყველაზე კარგად მე დამაკვირდით. ვნახოთ აჭაურს რას იზავენ. ვანცა, ხო არ გეშინია? არა, შენა? თაკო გეშინია? მამალი მგლის მე და ზალიკო ვარ. ყველაზე კარგად მე დამაკვირდით.